ეს ყველაფერი დაიწყო ჯერ კიდევ მაშინ, როდესაც პირველი მობინადრე მივიღეთ M კვადრატში და დაიწყეთ მისი მოთხოვნების გაანალიზება და შესწავლა. ორი წლის წინ ჩავიფიქრეთ, რომ შეგვექვნა ერთი დიდი გაყიდვების ოფისი M კვადრატ გალერი, რომელიც იქნებოდა ტექნოლოგიური და იქნებოდა უნივერსალური თავისი მომსახურების თვალსაზრისით. ამცანა იყო უჩვეულო პირველ რიგში, იმიტომ რომ უნდა გაკეთებულიყო ინტერიერი, რომელშიც უნდა გაკეთებულიყო ინტერიერი. და სირთულე მდგომარეობდა იმაში, რომ ეს ორი ერთმანეთთან არ გადადებულიყო და არ აჭრილიყო ერთმანეთში, რომელია წარმოსადგენი ინტერიერი და რომელია ამის ნაჭუჭი. შეუცვალეთ მაკეტებს ადგილმდებარეობა ამ შემთხვევაში, ან მაკეტად წარმოდგენილია ის სივრცე, რომელშიც შედიხარ და არა ის სივრცე, რომელიც ნაჩვენებია და დემონსტრირებულია გასაყიდი ან კლიენტისთვის საომავლო შესათავაზებელ სივრცედ. ჩვენ ძალიან კარგად შევისწავლეთ და დავაკვირდით ეხლა როგორ ყიდულობენ ადამიანები, ბინას როგორ არჩევენ და ამ ანალიზის საფუძველზე რეალურად შევიმუშავეთ სრულიად ახალი გამოცდილება მომხმარებლებისთვის. M კვადრატი გალერეაში იქნება სამი განსხვავებული აპლიკაცია, რომელიც იქნება ერთმანეთთან ინტეგრირებული და პლუს ამას ჩვენ შევქმნით პროგრამული უზრუნველყოფა, რომელიც კრავს მომხმარებლის გამოცდილებას და საშუალებას გვაძლევს კარგად უმართოთ ის. სუსუთავიდან როცა მშენებლობები იყო, ხედავდით ხოლმე, რომ რაღაც ნახაზი იყო და ამ ნახაზით მივდიოდით და ვარჩევდით. მე ეს დაიხვეწა, ეხლა თანამედროვე ბუკლეტებში ხედავთ ხოლმე, რომ სამგანზომილებიანი ნახაზებია, უკვე ლოგინი ძგას და უფრო ადვილად შემიძლია წარმოვიდგინო ის რისკი, რასაც ვაპირებ. რა და უკვე ის დრო მოვიდა, რომ შიგნით ვიმოგზაუროთ იმ ნახაზში, მანამ სანამ ის ბინა რეალურად იარსებებს და ეს ტექნოლოგია ამისთვის არის. ერთგვარი ვირტუალური რეალობაში ხვდები სათვალეების გარეშე. მაკეტი არ არის ჩაოლებრივი მაკეტი, ეს არის გაცოცხლებული მაკეტი, რაც ნიშნავს იმას, რომ ყველაფერი მასზე ცოცხალია. რეალურად მაკეტის ძირი არის ვიდეო, რომელზეც ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ, როგორ გადაადგილდება მანქანები, როგორ დადის ხალხი, ანუ სიცოცხლე ჩვენ ჩაოლებრივად ისე, როგორც იქნება რეალურად M-კუბის უბანში. ასევე, რაც ყველაზე მთავარია, მომხმარებელს შეუძლია გაანათოს ის ბინა, რომელიც მას მოწონს და იპოვოს უბნის ჭრილში, სად იქნება მომავალში თავისი ბინა, როგორი ხედი ექნება, რას დაათვალიერებს ყოველდღიურ თავისი აივნიდან. ორი წლის წინ ჩავიფიქრეთ, რომ გაყიდვების და კლიენტების მომსახურების პროცესი და გამოცდილება ყოფილიყო უნიკალური, მარტივი, ადვილად აღსაქმელი და დროში სწრაფად შესრულებადი. თან ისე, რომ ადამიანმა ზუსტად იცოდეს, რას იძენს, სად იძენს და როგორი გარემო და როგორი ბინა დახვდება მას, როდესაც მიიღებს საბოლოოდ გასახვის.